მოგესალმებით ყველას. დღევანდელ ვიდეოში გავაკეთებთ სახელმწიფო სანთლებს. მართალი ეჯერ ახალი წელი არ არის და მით უმეტეს ზაფხული მოდის, თუმცა ჩვენ შეგვიძლია წინასწარ მოვემზადოთ ახალი წლისთვის. სახელმწიფო სანთლის მოსამზადებლად გამოვიყენებ რა თქმა უნდა სანთელს, რომელსაც დავადნებ, ასევე გამოვიყენებ პერგამენტის ქაღალდს და ნამცხის მოსამზადებელ ფორმებს. მომზადების პროცესი შეგიძლიათ იხილოთ ვიდეოში, ვისაც მოგეწონებათ, დაგვალაიქეთ და გამოყვებით YouTube-ზე.